თბილისის ახალი სპორტის ასახლი აქვს ობიექტი სპეციალურად ახალგაზრდული ოლიმპიადისთვის აშენდა. სპორტის ასახლეში 26 ივლისიდან 1 აგვისტომდე ხელბურთის თამაშების ყურება შეგიძლიათ. ახალი შენობა დღეს პრემიერ-მინისტრმა გახსნა. Trianat chetvat konceptsia, rotsa movida khelskhlebashi, mashin ar iqo gansazruli, arts am shenobits mshenebloba, arts akhali Tbilisis akhali ubnis sportuli ubnis asheneba, tsinamtavrobis saakashvilis dros mirebuli iqo gadazkotileba rom artsebuli zveli kompleksebis remonti mokhtariqo kholot, matchoris gasqvisebuli, anu kerzo sakutrebashi artsebuli shenobebis, romlebis aseve mat akhlublebze iqo gadaqiduli, chven sakhmtsipom tava davashenet. Ეს ობიექტები, რომელიც თქვენ ნახეთ, ანუ ეს ობიექტი ახალი კომპლექსი, ასევე დიღომში ახალი თბილისის კომპლექსი, თელეს ოლიმპიური შენობები და ჩვენ ეს რა თქმა უნდა დარჩება ეს შენობების სახელმწიფოს. იყო მოლონი თქოს ეს ობიექტი ვერ მოესწრებოდა, არა თუ მოესწრო, ყველა ხედა დარწმუნდა დღეს რომ საერთაშორისო სტანდარტების სპორტული ობიექტი სასახლე მიიღეთ. რაც იყო დაპირებული საორგანიზაციო კომიტეტის მხრიდან, სპორტის სამინისტროს მხრიდან, საქართველოს მთავრობის მხრიდან, რომ ყველა ობიექტი და ყველაფერი იქნება გაკეთებული იმისათვის, რომ თბილისი 2015 ჩატარდეს ინდონეზე, რადონეზე ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ოლიმპიური ფესტივალი ფესტივალებს შორის. ეს პირობა სრულდება.